და ქუჩაში იმენესახით დაეცა. რა დროს ეგ არის გოგო, ამხელა თხონ ეს ხსნი და დამხმარე ქალი მყავს ასაყვანი. აი მე წეღან იყო სხვათა შორის ერთი ქალი მოსული. მან დამიტოვა სახელი და გვარი, ნახე მედი, მე მგონი რომ მაგას ავიყვან სამსახურში. რავანი რა უბოლაშვილი? ეს ის ქალია ტელევიზორში რო აჩვენეს. წოწმარია რომ მოკლა. დედა რას ამბობ, კაცო? ვაიმე გადაღჩენილ ვარ და აი მოვიდა ხალხი გასაუბრებაზე. გამარჯობათ, ვაკანსიაზე მობრძანდით, ხო? დაბრძანდით. დიახ, დამხმარე გჭირდებათ, ხო? დიახ, პირველ რიგში გამოცდილება მაინტერესებს თუ გაქვთ. რა თქმა უნდა, გამოცდილება მაქვს. მე ვმუშაობდი ვაგზალზე, ცირკთან. უბრალოდ ეხლა უკვე ისეთი ასაკი მაქვს, რომ ვეღარ ვახერხებ. კარგი, დაგვიტოვეთ ნომერი და დაგირეკავთ აუცილებლად. დედა ვინები მოდიან კაცო. შემდეგი. გამარჯობა, აქ არის ვაკანსია. დიახ, ქალბატონო, დაბრძანდით. გამოცდილება თუ გაქვთ? მა, ჩემი თვალე მქონდა კაცო სურამში გზაზე, მაგრამ მერე თურქეთის ტრაილერი შემოგვივარდა და ვეღარც დავდექით ფეხზე. კარგით, დაგვიტოვეთ თქვენი ნომერი. დადებითი პასუხის შემთხვევაში დაგიკავშირდებით. დედა გამოცდილი ქალი ყოფილა ანასტასია ეს და ეს რო ავიყვანოთ. ჭუჭყები ქონდა ფრჩხილებში, დაივიწყე. ომარი გომურბის. კი, აიყვანე ვინმე სამსახურში? არა კაცო, ვინ ავიყვანე, მთელი დღე აქვსი ვარ დავიღალე რა. მიდი ომარიკო მან ხურდები დევს და გვერდზე მაღაზიიდან წყალი მომიტანე. იმედია გამოჩდება ვინმე. ნახე შენი საყვარელი მეზობელი მოდის. დედა ნუნუ მინდოდა ეხლა აქ კაცო. როგორ ახარ ნუნუ ჩემო კარგო? გოგო რო ავიყვანეთ უკვე დამხმარე ქალი. დაგაგვიანთ. აჰადი მოგიტანე წყალი. გამარჯობა ნუნუ დეიდა. ჩვენთან გინდათ მუშაობის დაწყება? არავინ არ აგვიყვანია?